სახრე უნდა გეჭიროს ერთ ხელში და მეორე ხელში სამართალი. აი ესე უნდა მართულ ქვეყანას, ხანაერად არ გამოდის. ეროვნულ მოძრაობა როგორ უყურებს და როდიდან იწყება აქ ინტერესი ეკონომიკური საკითხების მიმართ? იძახია რომ მანდარინის და ბორჯომის იმედად ვიყავით. ეს ხალხი არის სულელი. თუ აზრის არიან ჩვენზე, ეგენი ყოფილან სულელები. ყველას უნდა და ზვიადობა, მაგრამ ყველა ზვიადი არ იყო. აი ეს იყო პრობლემა. რომელი რეფორმები იყო ისეთი, რომელიც იგეგმებოდა უახლოეს მომავალში და ვერ მოესწრო იმის გამო, რომ პუჩი მოხდა? შევარდნაძე როგორი იყო? ისეთ იმის გულისთვის, რომ თავი მოეწონებინა ცენტრისთვის, ყველაფერზე მიდიოდა. სულით არ იყო ქართველი რა. მთელი ის რომ ქეიფობდა ეკლესია ზვიადი ზამხობას, ეგეც მე ვიყავი? რას ნიშნავს ეკლესია ქეიფობდა? ჩვენ რას გვედავებიან მითხარი? ჩვენ ეროვნული დამოუკიდებლობა მოუპოვეთ და კიდევ აპირებდით რაღაცას თავზე, ვინ გვაცალა? ეს უსინდისოები ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით რა.